შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ სტატისტიკის წარმოება არ ეფუძნება ერთიან კონსოლიდირებულ დოკუმენტს და არ არსებობს სტატისტიკის წარმოების საკანონმდებლო საფუძველი. რაც შეეხება პერსონალურ მონაცემებს, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი რეფორმა გატარდა ამ კუთხით, ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად მაინც მონაცემთა ბაზებზე არამიზნობრივი წვდომის პრევენცია წარმოადგენს, ხოლო საკუთო საკითხებთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ აღნიშნული ძირითადად ბონდონათა დარეგულირებული კანონქვემდებარე აქტებით და მინისტრს ძალზედ ფართო უფლებამოსილებები აქვს გამოიყენოს საკანონმდებლო წესები. საქართველო-არგენტინა შორის კონსულტაციების მესამე რაუნდი მიმდინარეობს ამ წუთებში საგარეო